ყველას აქვს უფლება კონდეს ინფორმაცია საკუთარი წარმომავლობის შესახებ. ვიცოდეთ გენეტიკური დაავადებები. ვიცოდეთ დაბადების ისტორია. მე ვიცი რას ნიშნავს, როდესაც ბიოლოგიური დედის და მამის გვარი არ იცი. როდესაც არ იცი დაბადების დღე. დაგვიკავშირდი თუ ეძებ. შეუძლებელი არაფერია. დღევანდელი გადაცემა იქნება გამორჩეულად მძიმე. მძიმე იმიტომ, რომ გაიგებთ სამშობიაროებიდან ტყუპების მოპარვის და გაყიდვის სქემას. 1971 წელს ლიანა ჯიბლაძე-მექვაბიშვილმა ბათუმის პირველ სამშობიაროში იდენტური ტყუპი ბიჭები გააჩინა. რამდენიმე საათში დედას უთხრეს, რომ ბავშვები ჯანმრთელები არ იყვნენ და მათი დატოვებამ კატეგორიულად მოსთხოვეს. მას შემდეგ კი რაც დედამ შვილების დატოვებაზე უარი განაცხადა, ჯერ ერთის, ხოლო მეორე დღეს მეორე შვილის გარდაცვალება აცნობეს. დედაჭები დაბნეული წამოვიდა და ამ დროს დაინახა ნათლიაჩემის დედა. ჩვენი ორთავის ნათლიის დედა და ეკითხება, ვერადეიდა, რასედაასიაო და ის ქალი არ იყო მშობიარობის დროს, ის იყო შვებულებაში და მშობიარობის მესამე თუ მეოთხე დღეს გამოვიდა. და შვებულები და რომ გამოვიდა, მოვძებნიო და მე მოდის და ეუბნება, ვერადეიდა ეუბნება უკვე რომ შვილო გარდაიცვალა და მე თვითონ გავამზადე და გავაპატიოსნე და ჩავაწვინე და მივეცე ფული 25 მანათიო და დაგძალავენ. მართლა დაასაფლავეთო? ამის შიში კონდა სულ. და სიკვდილის წინ უკვე მეტი არც გვინახავს სოცხალი საწოდავი. უთხრა ლიანაო დაანებდა თავი მაგასო და ივიწყებო მაგენი ისია გაკეთებული რომ წყალს ვერ მიაგნებ. ეს იყო მისი ბოლო სიტყვები. მე ვეძებილო, შევეცადე რომ მენახავო და ვერაფერი ვერ მივაგენი. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვის გარდაცვალება და დაკრძალვა უფროსი გოგონას ნათლიამ დაადასტურა, დედა შვილების გარდაცვალებას მაინც არ ეგუებოდა და სამშობიაროს თანამშრომლებს მუდმივად სთხოვდა დახმარებას. სიტუაცია კი მას შემდეგ შეიცვალა, რაც 2000 წელს ტყუპი ბიჭები სახლში საკუთარი ფეხით მივიდნენ. 2000 წელს ჩვენ ვიყავით უკვე თბილისში სამედიცინოში სწავლობდით და 2000 წელს ესე იგი ზაფხულის თვეში რომ ჩავდივართ უკვე სახლში, ორი კვირით არ ვცდით ბავშვებს ვიძახინდნენ ჩემზე 7-8 წელს უცროსები არიან და ბავშვები აბარა ჩემთვის. და მეზობლებმა წაახდნენ მამა ჩემს, გურამიო, შენი განზე ხომ არ ყოლია შვილიო? ხომ არ ყავს შვილი ბიჭები გაჩენილიო? ორი ბიჭი მოვიდნენ ერთმანეთს გავდნენ და შენი ალი იყო, შენი ახალგაზრდობა იყო. ზუსტი ასლი ხარ შენ. მეზობლები მსურთმიან თქვენ ტყუპები ხართო და არა ჩვენ ტყუპები არ ვართო. ერთი წლის დასაწყისში ვარ გაჩენილი და მეორე წლის ბოლოსო. დედა გაჩენდა და გვყიდა რომ ორი ინვალიდი ჭკუასუსტი დებისთვის ეპატრონატო. ეძემ ზომე და მეზობლებმა რომ უთხრენ რომ ეს ტყუილიაო და ესენი ეს გოგოები არასოდეს არ იყო ჭკუასუსტები და მის უმეტეს ინვალიდი ეძემ დარდომილიო და ახლა სწავლობენ სამედიცინოში და ესეთი და ეს ამოჯახსო შვილი ბიჭები და უყულიყავენ და გაშულებული არა მაგენი ეს ისეთი ოჯახი რომ შვილს არ გააშულებდა და ერთმანეთში გადაულაპარაკენ მაგრამ неужели мы опять ошиблись неужели опять ложная информация და მეზობლებმა გითხრენ რომ ერთ-ერთო ფეხზე უჭირდა სიარულიო კოჭლობდა 2020 წელს ჰქონდა უკვე სისხლისამართლის საქმე აღზერით 2008 წლამდე მედიოდა სისხლისამართლის საქმე როგორც ფაქტი არაფერი არ ინახა საქმე სრულყოფილად არ გამოიწიეს არ არიან დაკითხული მოწმეები და ვადა გასულობის გამო საქმე დაიხურა ვეძებთ ძმებს ტყუპებს
მაგრამ ბიჭებმა არ იციან რომ არიან ტყუპები, იციან რომ ერთი არის დაბადებული წლის დასაწყისში და გაყიდათ დედამ, არის დედის გვარზე გაფორმებული, როგორც მეზობლებმა გადმოგცემ, ანუ ჯიბლაძე და მეორე არის წლის ბოლოს გაშულებული, რომელიც გააშულა რაღაცის გამო მამამ, ანუ მექვაბიშვილი. იციან ინფორმაცია რომ ტყუპები არ არიან და არიან ძმები, დედა აჩენდა და ყიდდა, რადგანაც ბავშვები, უმცროსი დები ყავდნენ ჭუასუსტი, ინვალიდები, ედლზე დამოჯდარები, რაც არ არის სიმართლე. ბიჭებმა მოგვაკითხან ორჯონიკიძეს 6 ნომერში, ეს მისამართი იციან, ბინას არც წვიდით, არც ვაქირავებთ, არც ვაგირავებთ, რომ ეგებ მოვიდნენ კიდევ და დაბრუნდნენ. თუ რამე ძველმა მეზობლებმა ეს ამბავი უკვე იცის და გელოდებით. მიუხედავად იმისა, რომ სამშობიაროს და კონკრეტულად მეტპერსონალის წინააღმდეგ არაერთი სარჩელი აღიძრა, რამდენიმე კვირაში ეს სარჩელი დაიხურა. რამდენიმე კვირაში ეს საქმე დავიწყებას მიეცა, ოღონდ არა იმ დედებისთვის და ოჯახის იმ წევრებისთვის, რომლებიც შვილებს, ძმებს თუ დებს დღემდე უშედეგოდ ეძებენ. 1999 წლის 11 აპრილს 9 აპრილთან დაკავშირებით რომ მოხდა ის ამბავი, 11 აპრილს გლოვის დღე იყო, რომ დამეწყო მშობიარობა. და დედამ და მამამ წამიყვანეს აყვანილი ექიმი ყავდა მეოთხე სამშობიაროში ოთაჭალაში და ტანკი იდგა ციხეებთან, არ გაგვიშვეს, მიღება აქვს პირველ სამშობიაროსო, თბილისის პირველ სამშობიაროს ნახალოვკაში. და იძულებულები გავხდით, რომ აი ესე უცხოდ შევსულიყავით. ზუსტად 1 საათში, ორივე ზედიზედ გავაჩინე პირველად გოგო. გამახსენდა, რომ უფროსი ქალიშვილის მყავდა, ისე გავდა, რომ ასე მეგონა რუსუდანი გავაჩინე. და შემდეგ 5 წუთიც არ იყო გასული, რომ მეორე ბიჭი მეყოლა. მშობიარე არავინ არ იყო და ბლოკში საათზე მეტი გვერდზე მყავდნენ ბავშვები მაგიდაზე. უყურებდი ტიროდნენ, ვეფერებოდი შორიდან, ვაკვირდებოდი. გოგო ქერა იყო, ბიჭი შავგვრებანი და თან მე კიდევ ბიჭი მყავს გიორგი. და რომ მეყოლა ტყუპის სალის გამახსენდა, რომ აი დები და ძმები ემსგავსებოდნენ ერთმანეთს. იმის მერე მე ბავშვები არ მინახია 3 დღის განმავლობაში, მე ვიწექი მეორე სართულზე, ბავშვები მესამე სართულზე. და გემოგლობინი და წლება მქონდა დავარდნილი მშობიარობის მერე და ფეხზე ვერ ვდგებოდი. მესამე დღის საღამო იყო, რომ ექტანი მოვიდა და განყოფილების გამგესთან უნდა გაგიყვანო. და რომ გამიყვანეს, დედა დამიხვდა იქ. და რო შევხედე რა ხდება თქო რა, შემეშინდა და არა, ნუ ნერვიულობო, ექიმი კაკო ერქვა, მე მგონი მსხვილი კაცი იყო ის განყოფილების უფროსი. ხონდა ის არა, ვარ შეშინდეო, უბრალოდო რძემრო არ შეგაწუხოსო, მკერდს გაგიკრავთო და ჩვენ თვითონ ვაჭმევთო და რატომ მეთქი და ინკუბატორში არიან ბავშვებიო. ნუ როგორც მე გავიგე, მე დამიმალეს, გამწერეს სახლში დედამ მითხრა, რომ გარდაიცვალნენ და ამაზე აი პირველივე გაგონებაზე ხო არ დავიჭერე. სულ ვიძახდი, რომ ნახე მკვდრები, არა. მოვთხოვე და მკვდრებს რას დაეძებ, ცოცხლებს მიხედეო. პალატაში შემოვიდა ახალგაზრდა ქალბატონი, ნუ მე მაშინ ვიყავი 21 წლის და იქნებოდა ის ქალბატონი, მაშინ ქალბატონი იყო ჩემთვის 35-ზე ზევით 40 წლამდე. თეთრი ხალათით მოსხმული. და მეკითხებოდა, ტუბერკულიოზით ხო არავინ მყავს დაავადებული, ან რამე გენეტიკური დაავადება ხომ არ მაქვს და მაშინაც შევშინდი, რომ ხო არაფერი რა ხდება თქო, რატომ მეკითხებით, ეს ხო ყველაფერი ისტორიაში წერია თქო კონსულტაციიდან, რომ წავიღე მთელი ისტორია და ჩავაბარე და არაო, მე უბრალოდო ბავშვების ექთანი ვარო და თქვენი ნახვა მინდოდაო. აი ეს არ გადამდის მე თვალიდან იმ ქალბატონის სახეც და აი ეს ლაპარაკიც, იმიტომ დედას ვეუბნებოდი, დედა მეთქი არ არსებობს მეთქი. ვიღაცა გოგო იყო მოსული, რაღაც ხდება და მოიძიე თქო. ეგ ქალი არ მინახავს, არა, ნამდვილად არ მინახავს არც იქამდე და არც მერე. არ მინახავს. ახალგაზრდა 35-დან 40 წლამდე იქნებოდა თეთრი სახის ღია ფერის თმით. არ მინახია მე ეს ქალი.
კონსულტაციიდან დაწყებული ყველგან საბუთი რომ მომთხოვეს ვერ მომცეს ფიზიკურად სიტყვიერად მიდასტურებდნენ რომ ნამდვილად ორსულად ვიყავი ნამდვილად ვიმშობიარე ნამდვილად არანაირი ის არ იყო ისე გავიგეთ რომ ერთმას თქვა ვითომ ფილტვები არ გაიხსნაო მეორემს თქვა არაო სეფსისითო გავიგეთო რომ გარდაიცვალაო მოკლედ აი ესეთი ისენი და საბუთით ვერ დაუმტკიცე არ მომცეს ამონაწერი იმის მაგივრად რომ გამწარებულ დედებს დახმარებოდნენ მათ წინააღმდეგ აქეთ შეიტანეს არჩელი ისინი იძულებული გახდნენ რომ საქმეზე უარი ეთქვათ იმიტომ რომ დედები რომლებსაც შვილი მოპარეს თვითმარქვიებად გამოაცხადეს წერილი პროკურატურიდან რომ გააგზავნეს ჩემზე რომ ამონაწერი რომ ვიმშობიარე და რითი დამეხოცა გარდამეცვალა ჩემი ტყუპები პასუხი ხო უნდა მოსულიყო სამშობიაროდან და მოვიდა პასუხი რომ მე ერთ-ერთი თვითმარქვია ვარ მე იქ არ მიმშობიარია და ამაზე სულ გავგიჟდი როგორ მეთქი არ მიმშობიარია ესე იგი მომეჩვენათ ხო რეებს იძახით მეთქი ვიმშობიარე ტყუპებზე მეთქი აი ისიც ვერ დავუმტკიცე რომ ნამდვილად ვიმშობიარე ჩემს გარდა ძალიან ბევრი იყო მომჩივარე ქალბატონი იმ პერიოდისთვის 2000 წელს რომ ატყდა ეს ამბები ძალიან ბევრი მეგონა მარტო მე ვიყავი და გავგიჟდი იქ რომ ზოგმა ერთმა ქალბატონმა მითხრა ჩემთვის პირველი შვილი იყო არც გარდაცვლილის ცნობაზე ხო ზედმეტია ლაპარაკი არც გვინახია გაქრა საერთოდ ბავშვი და ერთმა ქალბატონმა თქვა რომ მესამე მშობიარობა იყო გოგონები ჰყავდა და მესამეზეც 4 დღე თუ კი იცოცხლა ბავშვმა ზუზუზეც მიუყვანიათ რაღაც და ისიც მეხუთე დღეს გაქრა ბავშვი არ ვნახებიათ როგორც ვიცი კრემაციას უკეთებდნენო თუ რაღაცა და მაგაზე სულ გავგიჟდი რას ქვია კრემაციას როგორ დაწვეს ჩემი შვილები უკვე ჩემზე ვფიქრობდი და ნერვიულობდი მერე და აი ძალიან ცუდად ვიყავი ძალიან ცუდად აი ვერ აგიღწევ ისე ცუდად რო არა რო სუდანით ამ მეუბნებოდნენ მე ორჯერ მოვიწამლე თავი და როგორო იმაზე უნდა გადაყვე იმასო და ამას რას უშვებიო რუსო მყავდა 2 წელსა და 8 თვის მეც ვიძახი ხოლმე ცოდვამ ერთ იქნა და დამბრალებელმა მეორეო მე არ ვაბრალებ მაგრამ იმდენი ფაქტებია მშობიარობიდან თუნდაც ის 10 წლის მერე რომ მე არ მიმშობიარია და ერთ-ერთი თვითმარქვია ვარ ესეთი წერილი მოვიდა სამშობიაროდან აი ეს ყველაფერი ეჭვს მიღვიძებს 32 წელი მე თვალით ჩემი შვილების სახისებს ვეძებ 11 აპრილს ახლა 32 წელი შეუსრულდათ და უბრალოდ იცი რა მინდა ვიცოდე სად არიან ნამდვილად ცოცხლები არიან თუ მართლა ეჭვი არის და მართლა გარდაიცვალენ მე ცოდვა ხელს არ ვადებ მე ეჭვი მაქვს ყველანაირი ყველა ფაქტი არის ეჭვის ქვეშ რომ აი უფრო და უფრო წმუნდებოდი რომ ჩემი შვილები ცოცხლები არიან და სადღაცას იზრდებიან ადვოკატმა იცი რა მითხრა მეო ბოლომდე გაყვებიო ირმაო ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ დავამტკიცო რომ შენ ნამდვილად თვითმარქვია არ ახლა და ნამდვილად იმშობიარეო დაგიმტკიცებო მაგრამ მოდი იმ კუთხითაც შევხედოთ რომ აი თუ ვერ დავამტკიცეთ დოკუმენტალურად იმიტომ რომ მე ხანძარი მოხდაო რაღაცა იქ არქივი არ არისო ნუ ქვეყანა რაღაცა ითქვა თუ ვერ დავამტკიცეთო შენ მზად ხარ იმისთვის რომ ის რო შემოგიბრუნდესო რომ პასუხია გოშ არ არის გამორიცხული რომ ციხეში ცილის წამებისთვის დაგაპატიმრო მაგაზე როგორ ჩემს სიმართლეზე მეთქი რომ ნამდვილად ვიმშობიარე ეს რომ მინდა რომ დავამტკიცო მეთქი და ნამდვილად მინდა რომ გავიგო რომ ჩემი შვილები სად არიან დამიმტკიცო სად არიან ჩემი შვილები მტრები მანახონ მეთქი დნმ-ს გავაკეთებ იქ ფერფლი იქნება თუ ის გახსნილი იქნება რაც იქნება მეთქი დამიმტკიცო მეთქი თუ ვერ დაამტკიცი აქეთ დაგიჭერენო და სხვათა შორის ჩემ ძმას მაშინ პოლიციაში მუშაობდა ეს ამბებიც რო იყო იმ პერიოდში და რო გაიგო მარტო გოგოზე ჯერ გოგო გარდაიცვალა და მერე ბიჭი გოგოზე რო გაიგო და მოსთხოვა ჩემი დიშვილი მომეცით მე უნდა დავგრძალო ამაზეო ეხლა ცოტა პატარა ბიჭი იყო ავარდნელი და რო შეუტოვია ეხლავე წადი აქედან თორე პოლიციას დაუწახე ხო კიდე პოლიციით დაემუქრათ ეხლა პოლიციელი რო შეუვარდები სამშობიაროსად ეხლა იმ დროისთვის 99 წელს წარმოიდგინე ეხლა კიდე შეგიძლია რაღაცა იმას აქნა რა შენი სიტყვა გაიყვანო მაგრამ მაშინ ესე არ იყო ხო და
თან მეგობარი მეხვდაო ახლა ჩემი თავი ჯანდაბასო მე რაღაცას იმას ვიზავდი, მაგრამ ეს უნდა გამეხვია შარშიო და აბდექიო და მოვკიდე ხელიო და წამოვედით. აი მაშინ სხურგეუნები სულ პოლიციით იმუქრებოდნენ. მოგეხსენებათ 99 წლის 9 აპრილს რაც მოხდა და ეს რამხელა ტრაგედია იყო ქვეყნისთვის, მაგრამ ამავდროულად ის პატარა ბედნიერება ოჯახური სიხარული განვიცადეთ 11 აპრილს და შემეძინა დიშვილები ტყუპები. რა თქმა უნდა, ახლა ის იმას არ ფარავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიხარული მაინც იყო ოჯახში. მაგრამ ეს დიდხანს აღარ გაგრძელდა 13 აპრილს, როცა მივაკითხე სამშობიაროში ჩემდას და მოვიკითხე ბავშვები და მდგომარეობა, გამოვიდა ერთთანი და მითხრა, რომ გოგო გარდაიცვალა. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ადეკვატური რეაქცია მქონდა ამასთან დაკავშირებით და ცოტა უხეშად უთხარი და რომ მოვითხოვე ბავშვმა ჩვენეთ მეთქი მითხრეს, რომ კრემაცია გაუკეთეთო. მოვითხოვე შემდგომ ზებგომ ორგანოებთან შეხვედრა მთავარი ექიმი ანის, როგორც ხდება, ну, ახლა მაშინ იცით, ახლა იზრდება მაგ დროს აფექტის ნიშნები და მითხრეს პირდაპირ, რომ თუ არ წახვალთ, ეხლავე დაუძახებ პოლიციას. კრემაცია გაუკეთეს თქვენი ნებართვის გარეშე. კი, ესე კრემაცია ხო და მაგე უთხარი ზუსტად მე, რომ მაჩვენეთ მე უთხარი ბავშვი და კრემაციას რო უკეთებთ, ხელმოწერა ვისი ან ну, ყველაფერზე ამაზე ახლა აღარ დეტალებს აღარ ვყვები, უბრალოდ რაც იყო უცბად. და რო ავყევით ამ ლაპარაკში და რომ მოვითხოვე, რომ თავარი ექიმი მანახეთ და რომ თავისებურად ახლა მაინც თან ახლა 17-18 წლის ვიყავი მაშინ და უკვე სასაკითხო და ისეთი პერიოდიც იყო და მითხრეს, რომ თუ ახლა თუ არ წახვალთო, გაუძახებთ პოლიციას და დაგაპატიმრეთო. კი მოგეხსენებათ მაშინ უკვე კომენდანტის საათი, ეს ჯავშან ტექნიკა და ასე შემდეგ და მე რო წამოვედი იქიდან ჩხუბით და ესე ცოტა აფორიაქებულები, მეორე დღეს დედა მივიდა და მეორე დღეს უკვე დედას უთხრეს, რომ ბიჭის გარდაიცვალაო. და დედამაც რომ მოთხოვა, რომ მაჩვენეთო გარდაცვლილებიო, დედას უთხრეს პირიქით, რომ დიღომში გადავაგზავნეთ. ბავშვების იმაზე, კრემაციაზე თუ გარდაცვლილებაზე, მამამისმა ხელი მოაწერა, როცა რომ ჩემი სიძე მაშინ ოფიციალურად იყო გასტროლზე, მე მგონი ლენინგრადში იყო თუ არ ვწდები. ერისიონიდან იყვნენ წასულები. ასე რომ თან აფიქსირებენ, რომ ნამდვილად მოხდა ეს, ანუ თან имас იძახიან, რომ არა. საბუთი არ არსებობს არც ბავშვის კრემაციის და არც ავადმყოფოში გადაყვანის. არანაირი საბუთი. არანაირი. ერთადერთი საბუთი რაც არის, ეს არის ჩემდას რომ იცეს, ბავშვი რო იბადება, იცით ხო, გაძლევთ იმას. აი ეს ერთადერთი საბუთი დაგვრჩა მხოლოდ და მხოლოდ ეგ ისიც მოწოდებული გვაქვს. დანარჩენი მეტი არაფერი. ჩანაწერები გააქრეს, ესე იგი ჩემი და დაჟე ხო გეუნებით, ესე იგი ისეთი რაღაც გითხრეს, რომ საერთოდ არ იყო ფებზები და საერთოდ არ მშობიარეო და რა ბავშვებს ითხოვთ. ნუ არაზმეა და სხვა არაფერი. და ეს 33 წელი დედაჩემი გზას გაყურებს და თუ კი ვინმეს მიამსგავსებს, დედაჩემი პირველი კლასი რო უწევდა ტყუპებს, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი მე, მაგრამ აი ეს ბუნდოვნად რო გახსოვს რაღაცა დადიოდა სკოლებში, კარდაკარ პირველი კლასელებთან შესახვედრად, როგორც მახსოვს, ბიცოლად ჩემი დაყვებოდა და რამდენი ბავშვიც ოდნავ მაინც მოგვამსგავსა ჩვენ, ვიცი რომ ეგრევე იკეცებოდა, გული მისდიოდა. ეს გაგრძელდა კარგა ხანს. აი პატარა მსგავსებაზე. დღემდე სულ გვეუბნება, აი ვინმეს თუ მიამსგავსათ, გამოელაპარაკეთ. მე ვიცი რომ მოხდა ეგ ფაქტი, რომ უთხრიათ რომ კიო იქ რახე და რა გინდოდა, ამ დროს იქ არ ყოფილა. 32 წელია მე არ მithქვია, ფარხმალი არ დამიყრია. თუდაც თქვენი გადაცემით. მე ისევ ყველგან თუ კი სადმე მიმიწვდება, ყველგან ვიტყვი, ყველგან გავასაჯაროებ. შეიძლება ჩემი შვილები მეძებენ. იცოდნენ ცრუ ინფორმაცია. რატო უნდა იცოდნენ, ხო? ამიტომ მე ვცდილობ, რომ ტელევიზია იქნება, სოციალური ქსელი იქნება თუ ჟურნალი იქნება, ყველგან ვცდილობ, რომ დავაფიქსირო ჩემი შვილები მით უმეტეს, რომ აი მსგავსი თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ აყვანილია და რაღაცა მსგავსებას ნახულობს, ხო? შემომეხმიანოს და დამიკავშირდეს. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და სამწუხაროდ იმის მაგივრად, რომ გამწარებულ დედებს გვერდში დაუდგნენ, ექიმებისგან მხოლოდ აგრესიას და ცილისწაბებას ვიღებთ. და მაინც კიდევ ერთხელ, თუ თქვენ შეგიძლიათ, რომ ამ ადამიანებს ცხოვრება შეუმსუბუქოთ და თუ გსურთ, რომ ცოდვები როგორღაც მაინც გამოიზღუდოთ, ძალიან გთხოვთ, ანონიმურად მაინც აგვიკავშირდით.